ნორმალური წელი ქონდათ? ნორმალური. საშუალოდ. რაც ჩვენს ხელფასებს, ბაზარს და ფასებს შეედრება, ნორმალურად მიგვაცხოვრება რა, გავდივართ. რას ისურვებდით 2023 წელს? მშვიდობას. ყველა ადამიანის ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას. ყველაფერს საუკეთესოს. მოეტანოს ჩვენთვის 2023 წელს. ხალხისთვის, საერთოდ ყველასთვის. ესე იგი, სოფლოში შეკფრილი პირობებიდან გამომდინარე, ძალიან ცუდი წელი გქონდა და ვისურვებ, რომ მშვიდობიანი წელი იყოს 2023 წელი და გვიყვარდეს ყველას ერთმანეთში. ქვეყნის წინსვლას, წარმატებას და რა ვიცი, ყველაფერს კარგს, რაც რო ქვეყანას გამოადგება. ხო და წელს ეთყობა აგი რა, ყველა წელწადი მიდის უკან. არა, ხას ფული არ აქვს, ვერ მუშვე, ვერ ყიდლოს, ვერაფერს. აა, გაშლილი გვაქვს, ნახე. არა. გვიმინდა რომ იყოს ეს ჩვენი პატარა საქართველო კაი რა, დამშვენებული რა და აყვავებული იყოს. და ხალხს ქონდეს იმის შეძლება, რომ ყველაფერს ხალისი ქონდეს. ვისურვებ შეიძლება და ბედნიერი ყოფილიყოს და ყველა პატარები გაზრდილიყოს და ყოფილიყოს ბედნიერება და სიყვარული საქართველოსში. ყველგან. როგორი წელი გქონდა? ძალიან ბედნიერი. დღეს კონცერტი მაქვს. რას ისურვებდი 2023 წელს? საჩუქრებს. შვიდობას, ბედნიერებას და როგორი წელი გქონდა და როგორ წელს ისურვებდით? ვაიმე, მე რომ წელი მქონდა, წელს ყველა სიფერ წელს უსურვებ ჩემი გოგო. ძალიან კარგი წელიწადი ხონდა, სიტყვამ დამიზიანა მოსავალთ და ძალიან კარგი წელი მქონდა. როგორ წელს ისურვებდით 2023 წელს? უკეთეს. და კაი მომავალს ისურვებ ყველას ჩვენთანაც. მაგალესში კარგი წელი ჰქონდა გასულ წელს. კარგი ყო, მშვენიერი ყო. ეხლა უსურვებ ყველას 2023 წელსში ბედნიერებას და წინსვლას და უნება ყოფილიყო, ჯანმრთელობა, სიხარული და კაი ბარაკის მომტანი წელი ყო. აა, აბიტურიენტი ვარ და ვისურვებდი რომ გამოცდები ჩავაბარო. შვიდობა იყოს, შვიდობა. და ხალხი იყოს კარგად, იყოს ბედნიერი, გენაცვალეთ. ძალიან კაი წელი მქონდა, იმიტომ რომ ყოველთვის კონცერტები მქონდა და რა ვიცი, წინა წელი რას ვისურვებდი? რა ვიცი, ყველაფერია რაც მინდა. სიხარული, ბედნიერება და რა ვიცი, ყველაფერი კარგი. მრავალ დამდეგს აესწრეთ ყველა.